გასულ კვირას ჯეიმსების კოსმოსურმა ტელესკოპმა პირველი სამეცნიერო ღირებულებების მქონე ფოტოები გადმოაგზავნა. გარდა იმისა, რომ ეს ფოტოები ულამაზესია და თვალს ვერ მოწყვეტ, ამ ფოტოებს უდიდესი სამეცნიერო მნიშვნელობა და ფილოსოფიური მნიშვნელობაც გააჩნია, რომელიც აქედან დედამიწიდან უნდა ამოხსნათ. ამ ვიდეოში მარტივად შევეცდები, მარტივად ავხსნა, რატომ არის ეს მოვლენა გამორჩეული, რა შეუძლია ამ ტელესკოპს, რომელზეც 25 წელი და 10 მილიარდი დოლარია დახარჯული, ტელესკოპს, რომელმაც ჰაბლის ლეგენდარული ტელესკოპი უნდა ჩაანაცვლოს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ჰაბლის კოსმოსური ტელესკოპი ვახსენეთ და ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ნასამ სამყაროს კიდეები და ახალგაზრდა გალაქტიკები გადაიღო. 1990 წელს ნასამ კოსმოსში რევოლუციური ტელესკოპი ჰაბლი გაუშვა. იმ დროს და პრინციპში ჯეიმს ვებს ტელესკოპამდე ჰაბლი უკონკურენტო ლიდერად ითვლებოდა. შესაბამისად, ის ალბათ მსოფლიოში ყველაზე დაკავებული და მოთხოვნადი ტელესკოპი იყო. 1995 წელს გაჩნდა იდეა, რომ ეს ტექნოლოგიის ტრიუმფი მიეშვირათ ძალიან, ძალიან პატარა და ბნელ წერტილს კოსმოსში. 10 დღით. ეს წარმოუდგენელი სიგიჟე იყო, რადგან არავინ იცოდა 10 დღის მერე ისევ სრული სიბნელე დაგხვდებოდა თუ რამე ღირებული. დიდი კამათის შემდეგ მეცნიერებმა აირჩიეს ცაზე რეგიონი და 10 დღის განმავლობაში მიუშვიეს ჰაბლის კამერის სენსორი. ცის რეგიონი, რაც ჰაბლმა გადაიღო, როგორც ჯეიმს ვების შემთხვევაში, ქვიშის მართვლის ზომისა იყო. ამაზე უფრო დეტალურად ცოტა შემდეგ ვისაუბრებთ. შედეგი მართლაც გასაოცარი იყო. თითქმის 3000 გალაქტიკა გამოჩნდა ფოტოზე და ასეთი რეგიონი ცაზე არც მეტი არც ნაკლები 10 მილიონი ცალია. მეცნიერებმა ფოტოს ანალიზის შემდეგ დაადგინეს, რომ იმ დროში, სადაც ჰაბლმა გაიხედა, გალაქტიკებს ვარსკვლავები ჯერ კიდევ არ ყავდათ დაბადებული. კონკრეტულად ეს ფოტო, ჰაბლის პირველი ღრმა ხედი, 352 ცალკეული ექსპოზიციის ფოტოსგან შედგება, რომელთა დაჯამებით დაახლოებით 100 საათს ვიღებთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჰაბლის კამერის სენსორი ჯამურად 100 საათის განმავლობაში აგროვებდა სამყაროს კიდეებიდან წამოსულ სინათლეს. ჰაბლის ტიპური ექსპოზიციის ხანგრძლივობა სულ რაღაც რამდენიმე საათია ხოლმე. სრული პასუხისმგებლობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჰაბლის ეს ფოტო დროში უკან ახალგაზრდა სამყაროში გამოგზაურებს. რატომ მოდი ეს მარტივად ავხსნათ? სინათლე ერთ წამში გადის 300000 კილომეტრს. ჩვენთვის დედამიწელებისთვის ეს მანძილი დედამიწაზე ძალიან ბევრია, რადგან სინათლეს ერთ წამში შეუძლია დედამიწას დაახლოებით 7ჯერ შემოვაროს ეკვატორზე გარშემო. თუმცა რაც უფრო შორს ავდივართ კოსმოსში, მით უფრო ნელი გვეჩვენება ეს მანძილი. მაგალითისთვის, რომ ჩვენი მზე ავიღოთ, მზიდან დედამიწამდე მოღწევას სინათლისას ჭირდება დაახლოებით 8 წუთი. ანუ მზეზე რაც მოხდა ამ წუთას, ჩვენ ამას გავიგებთ მხოლოდ 8 წუთის შემდეგ, რადგან იმ მოვლენების ამსახველ ფოტონებს სინათლეს ჭირდება 8 წუთი, რომ ჩვენამდე მოვიდეს. ანუ მზე თუ აფეთქდა, ჩვენ ამას მხოლოდ 8 წუთის შემდეგ გავიგებთ. უფრო შორს თუ წავალთ, მაგალითად მზესთან უახლოეს ვარსკვლავამდე ალფა კენტავრის სისტემასთან, ის 4 სინათლის წლითაა დაშორებული და სინათლეს იქიდან მოსაღწევად სულ რაღაც 4 წელი ჭირდება. ანუ ისეც ვხედავთ იმ ვარსკვლავურ სისტემას, როგორიც იყო 4 წლის წინ. თქვენ რომ ყავდეთ მეგობარი იმ სისტემაში და ტელეფონით დაუკავშირდეთ, მაინც ვერ გაიგებთ იმ წუთას რა ხდება, რადგან კომუნიკაციასაც კი გულისხმობ რადიო ტალღებს, მასაც 4 წელი სჭირდება იქამდე მისასვლელად. ანუ არ არსებობს გზა გავიგოთ კონკრეტულად იმ მომენტში, კონკრეტულად აწყობში რა ხდება ამა თუ იმ კოსმოსურ რეგიონში. აი ჰაბლის ეს ამ ფოტოზე კი არსებობენ გალაქტიკები, რომლებიც 10 და მეტი მილიარდი სინათლის წლით არიან დაშორებულები. ანუ ჩვენ მათ ვხედავთ ისეც, როგორებიც იყვნენ 10 მილიარდი წლის წინ და აი დღეს როგორები არიან, ამას დავინახავთ 10 მილიარდი წლის შემდეგ. ახლა რაც შეეხება ამ კვირის მთავარ მოვლენას, ჯეიმს ვებს ტელესკოპს და მის მიერ გადაღებულ ფოტოებს. მოდი ჯერ უშუალოდ ტელესკოპზე ვისაუბროთ. ჰაბლის შემცვლელი ტელესკოპის პროექტის შედგენა ჯერ კიდევ 1996 წელს დაიწყო. 25-წლიანი მუშაობის ბრძოლის უამრავი დაქენცელების ბიუჯეტის შემცირებისა და სხვა ამბების შემდეგ 2021 წელს, როგორც იქნა კოსმოსურმა რაკეტამ ჯეიმს ვები მისთვის განკუთვნილ ორბიტაზე დედამიწიდან 1.5 მილიონი კილომეტრის მოშორებით გაიყვანა. გაშვების სირთულეს არა მხოლოდ დანიშნულების ადგილამდე მიყვანა წარმოადგენდა, არამედ მიყვანის შემდეგ დაკეცილი ტელესკოპის გაშლაც. ჯეიმს ვები ამჟამად L2 წერტილში, ეგრეთ წოდებულ ლაგრანჟიანის წერტილში იმყოფება. ეს წერტილები და აქ მოხვედრა ცალკე საოცრებაა და ნამდვილად იმსახურებს ცალკე ვიდეოს. აქ რომ გავშალოთ ეგ თემა უდიდეს დროს წაიღებს.
გასულ კვირას კი ჯეიმს ვებმა გამოაგზავნა აქამდე არნახული კოსმოსის ღრმა ხედი, რომელიც პირველად ამერიკის პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა წარუდგინა საზოგადოებას. ეს ფოტო ნამდვილად რთული გასააზრებელია. დავიწყოთ ჯერემი, თუ ცის რამხელა მონაკვეთია ეს ფოტო გადაღებული. აი ახლა ამ კადრში მე მიჭირავს ქვიშის მარცვალი გაშლილი მხრის სიგრძეზე. დაუხუჭე ერთი თვალი და ამ ქვიშის მარცვალმა რამხელა ნაწილის მოჭრა ცაზე, დაახლოებით მაგ ზომის რეგიონზე იყო მიშვერილი ტელესკოპი. შედარებისთვის, თუ რამდენად მცირეა ეს ზომა, ეს არის მთვარის ზომა ღამის ცაზე. ცის სამხელა მონაკვეთშიც კი ათასობით გალაქტიკაა, რომლებშიც ასობით მილიარდი ვარსკვლავი შედის და ამ ვარსკვლავებს თავის მხრივ თავიანთ გარშემო ეგზოპლანეტები ყავთ. ფოტოზე ალბათ ხედავთ, რომ რაღაც ობიექტები გამრუდებული და დამახინჯებული. ამას გალაქტიკად გროვა SMEX-0723 იწვევს. აინშტაინის ფარდობითობის თეორიის თანახმად მასიურ სხეულს შეუძლია სივრცე დროის გამრუდება. თუ ამ გამრუდებული სივრცის უკან რაიმე ობიექტი მოხვდება, მისგან წამოსული სინათლე გამრუდდება. ამ მოვლენას გრავიტაციული ლინზირება ეწოდება და ის აინშტაინმა ჯერ კიდევ 100 წლის წინ წინასწარმეტყველა. ამ ფოტოში გალაქტიკად გროვის უკან 13.5 მილიარდი სინათლის წლით დაშორებული გალაქტიკებია, რომლებიც სამყაროს დაბადებიდანვე მალე რამდენიმე ასეული მილიონი წლის შემდეგ გაჩნდნენ. რამდენიმე ასეული მილიონი წელიწადი სამყაროსთვის არაფერია, რადგან მისი ასაკი დაახლოებით 13.8 მილიარდი წელიწადია. სხვაობა ჰაბლის ფოტოსა და ჯეიმს ვების ფოტოს შორის ერთი შეხედვით თითქოს არ არის, თუმცა როგორც კი დეტალიზაციაზე მიდგება საქმე, ჯეიმს ვები უბრალოდ შეუდარებელია. თან არ დაგვაუწყდეს, რომ ბევრად ნაკლებ დროში აქვს გადაღებული ვიდრე ლეგენდარულ ჰაბლს. ჯეიმს ვებმა მეორე დღესვე გადმოაგზავნა კიდევ რამდენიმე ფოტო. ერთ-ერთი მათგანი გემის ხერხემლის ნისლეულში მდებარე ვარსკვლავ წარმოქმნელი პროცესების აქტიური რეგიონია და მას კოსმოსური კლდეები ეწოდება. ეს რეგიონი ჩვენგან 7600 სინათლის წლითაა დაშორებული. მისი უსწორმასწორო და მღვიმისებრი სტრუქტურა წარმოიქმნა მის ცენტრში მდებარე ცხელი მასიური ვარსკვლავების ქარებისა და ინტენსიური ულტრაიისფერი გამოსხივებისგან. შემდეგი ფოტოც არანაკლებ საოცარია. მე ვიტყოდი, ჯეიმს ვების ღრმა ხედის შემდეგ ყველაზე საოცარი ესაა. ფოტოზე სამხრეთის რგოლის ნისლეულია, რომლის ცენტრშიც ორი ვარსკვლავია. კაშკაშა ვარსკვლავი ცხადად ჩანს, თუმცა მეორეს კარგად დაკვირვება სჭირდება, რომ სწორედ მეორე ვარსკვლავი ამ ნისლეულის წყარო. მეცნიერების თქმით, მან სულ ცოტა მატერიის რვა ფენა მოიშორა. მზის ბედი სწორედ ასეთ სიკვდილი იქნება დაახლოებით 5 მილიარდ წელიწადში. აი ეს ფოტო კი ყველაზე დიდი ფოტოა ჯერჯერობით, რაც ჯეიმს ვებმა გადაიღო. სტეფანის კვინტეტის ფოტო 150 მილიონი პიქსელისგან შედგება და 1000 ცალკეული ფოტოსგანაა შედგენილი. სტეფანის კვინტეტს მეორენაირად ჰიქსონის კომპაქტურ ჯგუფ 92-საც უწოდებენ. მიუხედავად იმისა, რომ კვინტეტი ჰქვი ამ 5-დან მხოლოდ 4 გალაქტიკაა რეალურად ერთმანეთთან ახლოს. მეხუთე გალაქტიკა, რომელიც ფოტოში სულ მარცხნივაა, დანარჩენ 4-დან შედარებით ახლოს იმყოფება ჩვენთან. ყველაფრის და მიუხედავად, მაინც უნდა დაისვას ეს კითხვა: რა იქნება შემდეგში? ეს ფოტოები გასაგებია, ლამაზია, კარგი სამეცნიერო ღირებულებები აქვს, მაგრამ შემდეგ რა იქნება? მე არ მიყვარს მომავლის წინასწარმეტყველება, სიმართლე გითხრათ, არც გამომდის, მაგრამ შემიძლია წარსული გამოცდილებებიდან ვიმსჯელოთ და იქიდან გამოვიტანოთ დასკვნები. როგორც უკვე გითხარით, ჰაბლის კოსმოსური ტელესკოპი 1990 წელს გაუშვეს 1990-იანი წლების ტექნოლოგიით, ანუ დღევანდელი გადმოსახედიდან საკმაოდ მოძველებული ტექნოლოგიებით. და ჰაბლმა არაერთი მნიშვნელოვანი აღმოჩენა გააკეთა და ეხა 5 მნიშვნელოვან აღმოჩენას ჩამოგიტვლით. ჰაბლის დახმარებით ვიცით, რომ სამყაროს ასაკი არის 13.8 მილიარდი წელიწადი, რაც დედამიწის ასაკზე დაახლოებით 3ჯერ მეტია. ჰაბლმა ასევე პლუტონის გარშემო ორი მთვარე, ნიქსი და ჰიდრა აღმოაჩინა. და ასევე დაადგინა სამყაროს გაფართოების ტემპი. ასევე დღეს რომ ვიცით, რომ ყველა გალაქტიკას მის ცენტრში სუპერმასიური შავი ხვრელი ჰყავს, სწორედ ჰაბლის დამსახურება. და რაც მთავარია, შეადგინა ბნელი მატერიის სამგანზომილებიანი რუკა. ტელესკოპმა, რომლის სარკის დიამეტრი სულ რაღაც 2.4 მეტრია, სრულიად შეცვალა ჩვენი ცოდნა სამყაროს შესახებ და წარმოამდგენია ჯეიმს ვები, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი და ბევრად უფრო ძვირი დაჭდა ვიდრე ჰაბლის ტელესკოპი, წარმოდგენაც კი არ მინდა და ალბათ არ შემიძლია მომავალში რეებს შემოგთავაზებს. ეს თუ ასე მოხდა და ჰაბლის შემცვლელმა ჯეიმს ვების ტელესკოპმა გაამართლა და ჰაბლის გაჩენილ კითხვებსაც უპასუხა და ისეთი საიდუმლოებები ამოხსნა, როგორიც არის მაგალითად უცხო სიცოცხლე სხვა პლანეტებზე, ეგზოპლანეტებზე, თუნდაც მზის სისტემის უკეთ შესწავლა, გალაქტიკების უკეთ შესწავლა და ასე შემდეგ, მაშინ მომავალში კოსმოსში უნდა ვიხილოთ უფრო დიდი სარკეებიც, მაგალითად 20 მეტრიანი სარკე, 50, 100 მეტრიანი სარკე საერთოდ საოცრებებს ჩაიდენს კოსმოსში. ჯეიმს ვების ტელესკოპის გაშვება სამყაროს შესწავლის ერთ-ერთი მეთოდია.
ამ ყველაფერს თუ დაემატება გრავიტაციული ტალღების დეტექტორები კოსმოსში და ნაწილაკების ამაჩქარებლები კიდევ უფრო მაღალ სიმძლავრეზე ვიდრე ამჟამად ცერნში მიმდინარეობს, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ისეთ კითხვებს გავცეთ პასუხი, რომლებიც სამყაროს საიდუმლოებების ახსნაში დაგვეხმარება და ვინც იქნება ერთ დღესაც ზუსტად ისეთი რევოლუცია მოახდინოთ ცოდნაში, როგორიც ნიუტონმა მოახდინა, როცა ის გამოჩნდა, ან თუნდაც აინშტაინმა მოახდინა, როცა ის გამოჩნდა. ამიტომ ერთადერთი ჩვენ რაც დაგვრჩენია არის ის, რომ უბრალოდ დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. მე ბექა ვარ, ეს ჩემი YouTube არხია და თუ აქამდე გაკაჩე და უყურე, ძალიან დიდი მადლობა.